გასულ წელთან შედარებით სამომხმარებლო ფასები კატასტროფულადაა მომატებული. ოქტომბერში კი წლიური ინფლაციის დონემ 6.9% შეადგინა. საქსტატის მონაცემებით რძის ნაწარმი 16% გაძვირდა, შაქარი 13.7%, ხორცი 14.7%, პური 11%, თამბაქო კი 26%. წლიური ინფლაციის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა იქონია ფასების ცვლილებამ შემდეგ ჯგუფებზე. სურსათი და უალკოჰოლო სასმელები ჯგუფში ფასები გაიზარდა 13.5%. ალკოჰოლური სასმელები, თამბაქო, ფასები გაზრდილია 13.8%. დასვენება, გართობა და კულტურა, ფასები გაზრდილია 7.3%. ტრანსპორტი, ჯგუფში დაფიქსირდა ფასების 3%-იანი მატება. სასტუმროები, კაფეები და რესტორნები, ფასები მომატებულია 6.9%. მთლიანობაში კი წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით, საქსტატის ინფორმაციით, ოქტომბერში სახეზია სამომხმარებლო ფასების 6.2%-იანი ზრდა.